Kartuć gupi argaiqi da aghsulebis eronulma biurom 15 dghis vadashi kartus aktsiebi an ganmeorebit aukcionze unda gaitanos an sakhmtsipo sakutrebashi gadastes raelis kartus khonebas bankis garda chamunatvalshia ramdenime avtomankana da mitsis nakvetebi tavisi shenoba nagebobebit mat shorisa shenoba sadats metsxri arxia gantavsebuli kartus utsxoevma mplobeleba ukanu aukcioni uke shiaphases rogorc investitsiebis ekspropriatsia kartu jgupis 16 damfuznebildan 14 utsxouri kompaniya mati khoneba shesazlo uke dghes sakhmtsipo sakutrebas სახელმწიფო ინტერნეტ და აუქციონი ქართულ ჯგუფის აქციების 100% სტატუსი არ შედგა. ასეთი აუქციონი შედეგი, სადაც ხელისუფლება 10 დღის განმავლობაში ცდილობდა 14 უცხოური და ორი ქართული კომპანიის საკუთრებაში არსებული აქციების გაყიდვას. რა იქნება შემდეგი ეტაპი? სახელმწიფომ 15 დღის ვადაში, თუ არ აღმოჩნდა პირველ აუქციონზე მყიდველი, უნდა მიიღოს აქტი და მიიღოს აღნიშნული ქონება საკუთრებაში. Tu სახელმწიფომ საკუთრებაში მიიღო, მაშინ მას შეუძლია ნებისმიერ პირს გინდ ერთლარად გადასცეს ეს ქონება. უცხოელი აქციონერების მიერ წარდგენილი დოკუმენტების მიუხედავად, ხელისუფლება მაინც ამტკიცებს, რომ აქციები ქართული ოცნების ლიდერ ბიძინა ივანიშვილს ეკუთვნის. ბიძინა ივანიშვილი ამბობს, რომ ქონება მას შემდეგ გაასხვისა, რაც პოლიტიკაში მოვიდა. შესაბამისად, ქართულ ჯგუფის არც აქციონერია და არც ბენეფიციარი მფლობელი. ბიძინა ივანიშვილი ბიძინა ივანიშვილს არ ეკუთვნის ქართულ ჯგუფის არც ერთი აქცია. იგი ასევე არ ფლობს არავით არწილს ქართულ ჯგუფის უცხოურ კომპანიებში და ამრიგად ქართულ ჯგუფის აქციები არანაირად არ არის დაკავშირებული ბიძინა ივანიშვილთან. ქართულ ჯგუფის უცხოელი მფლობელების წარმომადგენლები ქონების დასაბრუნებლად საერთაშორისო არბიტრას მიმართავენ, თუმცა მანამდე სარჩელი ქართულ სასამართლოში შეიტანეს. დღესვე მყიდველის გარეშე დარჩა პროგრეს ბანკიც. ქართული კანონმდებლობით იმ შემთხვევაში, თუ პირველ აუქციონზე ქართულ ჯგუფისა და პროგრეს ბანკის აქციების მყიდველი არ გამოვლინდა, შესაძლოა განმეორებითი აუქციონი დაინიშნოს ან გამოიცეს განკარგულება, რომლითაც ქონება სახელმწიფო საკუთრებაში გადავა. ეს ყველაფერი გაკეთებული იყო და ეს ერთმნიშვნელოვანია ქართული საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ მიიღოთ ეს 75 მილიონი, მაგრამ რადგანაც ეს მიზანი მიუღწეველი დარჩა, ვფიქრობ დაფიქრდებიან ხელისუფლებაში ღირს თუ არა სერიოზულ საერთაშორისო სკანდალში გახვევა ფულის გარეშე. არ არის გამორიცხული ქართულ ჯგუფის სახელმწიფო საკუთრებაში გადასვლის შემდეგ კომპანია ნაწილ-ნაწილ გაიყიდოს. ქართულ ჯგუფის უცხოელი მფლობელები კი დარწმუნებულები არიან, რომ საქართველო კიდევ ერთხელ სერიოზულ საერთაშორისო სკანდალში გაიხვევა.